Mestis Gamgebeli, Shmaginakani Gadat Gamish, Sakhabdghes, Mestis Sakrebulos Tomaze Gakhta Tsnobili. Vtseldeba informatsia, rom Sakrebulos Tsevrma Irakli Kurdianma Praktsia Natsionaluri Mozdraoba Datova da Opozitsiur Praktsiashi Gadavida. Sakrebulos Khdoma Meskhri Arkhis Gamochenistanove Dakhulvat Gamoatskhades. Mestiashi Chven Reportiori Paata Lagvilava Mushaobs da Isakhla Pirdapir Etershi Chagvorteba. Paata. Diach Tornike, Mestis Gamgebelma, განცხადება გადადგომასთან დაკავშირებით სამი დღის წინ დაწერა, თუმცა დღევანდელ საკრებულოს სხდომაზე მას ეს გადაწყვეტილება უკვე დაუკმაყოფილეს. საკრებულოს სხდომა ხმაურით მიმდინარეობდა, მაესტროს და მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფებს არ მისცეს საშუალება საკრებულოს სხდომას დასწრებოდნენ. ჩვენ გამოჩენისთანავე მათ სხდომა დახურულად გამოაცხადეს, თუმცა არ განუმარტავთ რა მიზეზით გამო იყო სხდომა დახურული. შმაგი ნაკანის გადადგომასთან დაკავშირებით რამოდენიმე ვერსია არსებობს. ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ შმაგი ნაკანი ადგილზე რეიტინგით არ სარგებლობს, ამიტომაც გახდა მისი გადადგომა აუცილებელი და წინასაარჩევნოდ მას ეს კანდიდატურა არაწყობდა მართველ გუნდს. ასევე დღეს გახდა ცნობილი, რომ საკრებულოს კომისიის თავმჯდომარე საკრებულოს კომისიის თავმჯდომარე ირაკი ქურდიანი გადადგა ნაციონალური მოძრაობის ფრაქციიდან და ქართულ ოცნებას შეუერთდა. ის ამჟამად თბილისში იმყოფება. ჩამოსვლის შემდეგ კი ვრცელ პრესკონფერენციას გამართავენ. საუბარი არის იმაზეც, რომ კიდევ რამოდენიმე წევრია გადასული კოალიცია ქართულ ოცნებაში და საკრებულოსში არსებული ოპოზიციური ფრაქციაც რამოდენიმე დღეში სახელს გადაერქმევს და სავარაუდოდ მას ქართული ოცნება და ერქმევა. საუბარია რამოდენიმე ნაციონალური მოძრაობის დეპუტატზე, რომელიც უერთდება ახალ ფრაქციას. ჩვენ ახლა შესაძლებლობა გვაქვს მოვისმინოთ ოპოზიციის წარმომადგენლის ვიქტორ ჯაფარიძის კომენტარი. მაგი ნაკანი იყო ტიპიური მონა, რომელსაც თავისით არცერთი გადაწყვეტილება არ მიუღია. როდესაც მე ამ გადაწყვეტილებას შესაძლო გავიგე, მე თვითონ გადავურიგე ტელეფონზე და უკითხე რა გააკეთე, ეს რა ხდება და პასუხად მივიღე შემდეგი: ხომ იცი, მადალებე. ეს პასუხი მივიღე და გამიჩა ტელეფონი. თორნიკე, გამგებლის ვაკანტურ ადგილზე განიხილავენ ილია ჯაფარიძის კანდიდატურას. ილია ჯაფარიძე სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის მოადგილის ერეკლე ჯაფარიძის ძმა. მესტია, დღეს კიდევ ერთი მოვლენის გამო იყო საინტერესო. აქ სასამართლო პროცესი მიმდინარეობდა, რომელიც ახალხანს დასრულდა. ეს ეხება ერთ-ერთ კერძო მესაკუთრეს, ადილარ ჩართოლანს. მას გამგეობა ედავებოდა 500,000 ლარს. საუბარი არის მესტის რეკონსტრუქციის პროექტზე, რომლის მიხედვითაც ფასადები გარემონტდა მესტის, მათ შორის ადილარ ჩართოლანის შენობაც. თუმცა ადილარ ჩართოლანისთვის გამგეობას არ უთქვამს, რომ მას გადასახდელი ექნებოდა ეს თანხა. რამოდენიმე დღის წინ კი დაუკავშირდნენ და უთხრეს, რომ თუ ამ თანხას არ გადაიხდიდა, მას დააყადაღებდნენ. სწორედ სასამართლომ დღეს ეს გადაწყვეტილება გამოიტანა და ადილარ ჩართოლანის ქონება დააყადაღდა. თანხის გადაუხდელობის შემთხვევაში კი მას სახელმწიფო გასაყიდ პრივატიზაციის ნუსხაში გაიტანს და სავარაუდოდ გაყიდის. ადილარ ჩართოლანი აპირებს, რომ მან მიმართოს ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს და გაასაჩივროს ეს გადაწყვეტილება. თუ ისინი შედეგს ვერ მიიღებენ, ადვოკატთან ერთად სტრასბურგის სასამართლოში აპირებს მოქალაქე ჩივილს და თავისი უფლებების დაცვას. თორნიკე, მადლობა პაატა. მესტიდან უახლესი ინფორმაციით პაატა ლაგვილავა საუბრობდა.